მე რუსთაველის ვეფხისტყაოსნის კოლექციონერი ვარ და ყველაფერი ვიცი, ახლა მე სუბიექტური ვარ ამ ამბავში და არ უნდა იცოდეს ყველა გამოცემის შესახებ ვიღაცამ რაღაც. ვუყურებ ტელევიზორს. და ვიცი რამდენიმე ადამიანი, რომელმაც იცის ვეფხისტყაოსნის შესახებ ყველაფერი. ასე არის, ვთქვათ, პარმენ მარგველაშვილი არის, ვთქვათ, არის გურამ ახალაია, არის მამუკა ჩხეიძე, ნუ რაღაც ესენი ლიტერატორებიც არიან, ძალიან ცნობილი ლიტერატორები არიან, რაღაც გიგინეიშვილი აქვს ალბატონი. Ну, იციან რა, ზოგმა ლიტერატურის ტექსტი იცის, ზოგმა ხა ჟურნალისტი აუნს ეგეთ რამეს. თქვენთან ახლა მოვაო ერთი ადამიანიო, რომელმაც ყველაფერი იცის ვეფხისტყაოსნის შესახებ. მე ველოდები ამ ჯგუფიდან ამ ადამიანს და მოვიდა ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც არის ლიტერატორია და დღეს ერთ-ერთი ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი ფიგურაა. ტექსტში ამბობს, რომ ჩინურ ენაზე ვეფხისტყაოსანი ნათარგმნი არ არისო. არადა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი ყველაზე მეტი რაოდენობით გარდა რუსულისა, თუ არ ჩავთვით ინგლისურ საქართველოში გამოცემებს და მარტო ინგლისურ ჩავთვით იმასაც აჯობებს, თავის ქვეყანაში გამოცემული ჩინეთია 23 გამოცემა აქვს, 4 მთარგმნელი ხავს, კომიქსებია გაკეთებული, ქართველებს არა აქვს კომიქსები დღეს სრულად გაკეთებული და ჩინელებს აქვთ. ვეფხისტყაოსნის კომიქსები 57 წელს. და იქ არის თარგმნელები ორათი ყოფიან, ერთი ნაწილი არის იქ კულტურული რევოლუციამდე, მეორე ვისაც ჩაატყეს ხელი და კულტურული რევოლუციის მერე და 80-იან წლებში კიდე და ეხლა კიდე თარგმნელს. ანუ კომუნისტურად დაუარცხნილი და კომუნისტურად დაუარცხნელი თარგმანები გვაქვს. Ну, იქ არის ერთი ინგლისურიდან თარგმანია კულტურული რევოლუციის შემდეგ და მეორე ზაბოლოცკიდან თარგმანია, მეტი არაფერი განსხვავება მაგათ შორის არ არის, მაგრამ კაი თარგმანებია. როგორც ამბობენ, მე არ მაქვს საკითხი. ბიჭო, ამის დედავატირი კატალოგი გადაშალე რა. და საბჭოთა პერიოდში ეგეთ შეცდომას არ დაუშვებდნენ, იცით რატომ? იმიტომ რომ იმაზე პასუხს აგებდნენ. ეს ვეფხისტყაოსნის კომიქსებმა დამაინტერესა მე, ანუ 50-იან წლებში იმას კომიქსი გააკეთეს ჩინელებმა. ჩინელებმა გააკეთეს კომიქსი. გავშენ ეს ვეფხისტყაოსნის. საინტერესო და პერსონაჟები. Ну, ეხლა იქ ისეთი ხალხია რა. და კარგია რა რაღაცა. აი, ამას რატო არ ვაკეთებთ ჩვენ მაგალითად? ხო ფაქტია, რომ დღეს ეხლა მე ერთხელ დავწერე ამის შესახებ და იქ რაღაც ცოტა ისიც მქონდა უკმაყოფილო კომენტარები, რომ ვეფხისტყაოსნის გავლენა დღეს ქართულ კულტურაზე იმ თვალსაზრისით, რომ მან რამე განაპირობოს, ხო, ქართულ კულტურაში. არის ძალიან დაბალი ჩემი აზრით, იმიტომ რომ აი თქვა თუ დავაკვირდებით, ხო, რეალურად ქართულ კულტურაში პიროვნების თავისუფლებაზე საუბარი არის ეგზოტიკაა დღეს. ანუ რაღაც პიროვნების და საზოგადოების დაპირისპირებაზე, პიროვნების მორალზე, ზოგადად როგორც რასაც ეს ვეფხისტყაოსანი თითქოს, ანუ ჩვენ ისტორიულად ეს გზა არჩეული გვქონდა, რომ აქეთ უნდა წავსულიყავით, მაგრამ დღეს რაღაცა ამაზე საუბარი საზოგადოებაში არ მიდის და გონია რომ რაღაც ფორმალურად არის ვეფხისტყაოსანი, ვეფხისტყაოსანი დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის ეს გზა ხო არ არის. მე მახსოვს სახის მეტყველების გამო, ხო, ვეფხისტყაოსნის სახის მეტყველება. Ну, ნუ საერთოდ დაწერილი. ხო, გამარტივების გამო ამ ტექსტის, რომ იყო მთელი ამბავი, რომ შეიძლება თუ არა საერთოდ ამ ტექსტის გამარტივება და სწორია თუ არა ეს. ესე იგი, მე გეტყვი ერთ რაღაცას, მოხდა საშინელი რამე, რუსთაველი დაშორდა ქართულ ხალხს. აი, როდის დაშორდა ქართულ ხალხს თუ ქართული ხალხი დაშორდა რუსთაველს, უფრო სწორად? ხო, უფრო სწორია კი. იმიტომ რომ პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს? რუსთაველი ერთ ადგილზე იდგა და რუსთაველს დაშორდნენ ქართველი ქართულ საზოგადოება დაშორდა რუსთაველს. აი, როდის მოხდა ეს რუსთაველის დაშორება, ძალიან საინტერესოა რა. ეხლა რო თქვა, რომ 19 საუკუნეში დაშორდა არა რა. რუსთაველის დაშორება ხდება 37 წლის მერე. ან ზუსტად ამ აღიარების მერე და იუბილეს. აი, როგორც კი სტალინმა რუსთაველი თქვა, რომ აი ხალხო, თქვენ ეს წიგნი თქვენი დასაწყისია და აი ეს წიგნი ნახე, ვათარგმნინოთ ამენაზე, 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 სოფლიომ გაიგოს. ყველაფერი ამ დროს გაჩნდა უკვე აქ ჯგუფი საქართველოში, არმი და გვარების დასახელება, რომელმაც ერთმანეთს დააყარეს. შეიქმნა კომისია, კომისიაში, კომისიის გარეთ იყო პავლემ ცალკე თავისი ტექსტი გამოსცა. კონსტანტინე ჭიჭინაძეს ლამის იყო დაიჭირეს.
მაგრამ გაუძლო კონსტანტინემ და სახში იჯდა და იმანაც ცალკე გამოსცა 34 წელს ფედერაცია და კომისია იჯდა და კომისია, ესე იგი, რაღაცა ხო უნდა გაეკეთებინა ამ კომისიას, აქ ხელფასი უნდა მოსულიყო, ხო? ყოველ ამ წელიწადში რაღაცა პატარა ცვლილებებს აკეთებდა რა. და ეს კომისია გახდა ინსტიტუტი. წარმოიდგინეთ და ამ სიტყვებში რაღაცას იმას გადაგდმა სინამდვილეში სკოლაში ბავშვს უკრძალავდნენ, რომ წაეკითხა რუსთაველის შინაარსი. ეს უნდა გაეგო ტექსტიდან. ტექსტი ვენაცვალე ნოდარ ნათაძეს, ნოდარ ნათაძე რომ არ ყოფილიყო, ჩვენ ვაფშე ვერაფერს ვეღარ გავიგებდით. ნოდარ ნათაძემ 74 წელს გაბედა, ჩააწყვა მაგარი კაცია, რომელმაც გააკეთა წიგნი თავისი ახსთან განმარტებებით. წარმოიდგინე. და ნოდარ ნათაძემ კიდე რაღაცა ხალხს უთხრა, რომ აი თქვენ შეგიძლიათ რაღაცაში გამოიყენოთ. დღესდღეობით მე არ ამგონია, რომ ვინმე დღეს ცხოვრობდეს რუსთაველით. რუსთაველით კი არა, მთაწმინდაზე ერთხელ ვიყავი, ასვლა, რომ ჩამოვედი თბილისში, მივხვდი, რომ იქ ხალხი ვინც არის დამარხული, ვენაცვალე რამდენიმე ადამიანის გარდა, რომელიც მართლა მაძლევს საშუალებას, რომ იქ დამარხული ის რამდენიმე ადამიანი ამ ხალხთან არის კავშირში, დანარჩენი ძირითად ნაწილი ამ ხალხთან არ არის კავშირში. რასაცა გასცემ შენია, რას არა დაკარგულია დღეს საქართველოში, ეს არ არის. ეს ხომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ფეისბუქში რომ ადამიანი დაწერს, რომ მე ეს გავაკეთე, ძროხა მიუყვანე მოხუც ქალს და დავეხმარე და ამ ქალს საცოდავს დორბილო გადმოდის შიმშილისაგან, ამას გადაუღებ სურათს და იქვე ძროხასთან მიადებს და კარტას თავის იმის მისამართს უდაწერს, რომ ამაზე ჩამელიცხე ფულიო, ის რუსთაველი არ არის. შეუძლებელია. ასევე ჩვენ გვამოძრავებს მთელი საზოგადოებას, გვამოძრავებს ბოღმა. სადმე რუსთაველში არის ბოღმა? ვინმე არის დაბოღმილი? მაგალითად როსტევანი არის დაბოღმილი, რომ იმიტომ რომ ბიჭი არა ყავს? ან თინათინია დაბოღმილი? ან ვინმე ბოღმა არსებობს? რუსთაველში დაბოღმილი ადამიანი არ არსებობს. არავინ. ის სახსიძოც რომელიც მოვიდა, ისე სწრაფად მოკლეს, რომ ბოღმა იმასაც არ შეხვედრია. საქართველოს ბოღმის ბუკეტია. მე ბავშვობაში ვფიქრობდი, რომ იყო საზოგადოება, ესე რომ მეგონა, რომ აი მართლმადიდებლები რომ იქნებოდა მთელი ბავშვობაში 88-99 წლებში ილია მეორე რომ ჩადიოდა და ნათლავდა ბავშვებს. ხო, ის რელიგიური ანტაგონიზმი ჩვენ არა გვაქვს. ეხა პარტიული ანტაგონიზმი წამოვიდა, რომელიც მთლიანად ოჯახი არის ორად გაყოფილი. ერთი უყურებს მთავარს და მეორე უყურებს იმედს. ერთი ფიქრობს, რომ ბედნიერად ცხოვრობს და მეორე ფიქრობს, რომ უბედურად ცხოვრობს. ესენი რო ხვდებიან სუფრაზე, უნდა ნახოთ. მე შემსწრევა რამის. იქ მიდის საუბრები კი არ მიდის, თვალებით ერთმანეთში ჭამა, რომ შენ ბიჭო, შენ როგორ ხარ ბედნიერი. და ეს ხდება ქართულ ერში, მართლმადიდებლურ ერში. როდესაც ჩვენს მეზობლად სომეხი ადამიანი გამწარებულია, ჩვენები წერენ, რომ ღირსები არიანო, ეგენიო, მაგენიო, ჩვენ რომ აფხაზეთში რომ ხალხი დაგუძა, ეს რომელი ვეფხვიდან მოყმის ან რუსთაველის ამბავია? არა, აი სწორედ ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ ქართული ლიტერატურა კი არა, მსოფლიო ლიტერატურასაც არ კითხულობს, არაფერს არ კითხულობს, ტომსოიერი არა აქვს აკითხული. არ იცის, ვინ არის საერთოდ. ანუ ფასეულობრივი დმა ვეფხისტყაოსანთან, რუსთაველთან. არა, რა რუსთაველთან, რა რუსთაველთან. რუსთაველთან კი არა, იოსებ ნონეშვილთან არა გვაქვს არავითარი დმა. აი, ახლა რომ დაწერა რაღაცა მეცადეს და ვერ გამხადეს ბოროტი, მეცადნე ვერ გამხადე ფლიდი, წუთისობელს კაცად შეხვდე ბოლომდე, თურმე ესეც გმირობაა დიდი, აი ესეც ვერ გაუგიათ. რომელი რუსთაველის ტექსტებზე?